დღეს 1 ივნისია და პირველ რიგში მინდა მივულოცო ყველა ბავშვს საქართველოში დღევანდელი დღე და მინდა ვუსურვო რეალურად დაცულ, უსაფრთხო, წარმატებულ ქვეყანაში ცხოვრება, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან ჭირდება დღეს თითოეულ საქართველოს მოქალაქეს და განსაკუთრებით ბავშვებს ჩვენს ქვეყანაში, რადგან ჩვენ ვხედავთ, რომ დღეს სახელმწიფო არ აქცევს ყურადღებას ბავშვებს და ეს ესეთი ძალიან ცხადი მაგალითია მშობლები და ბავშვები, რომლებიც უკვე ამდენი ხანია კანცელარიასთან წამალს ითხოვენ და აქ არის ორი ამბავი, რასაც ხაზი უნდა გაუსვათ. ერთი ის, რომ ჯანდაცვის სამინისტრო, საქართველოს მთავრობა არ აქცევს რეალურად ყურადღებას, ისეთ ყურადღებას, როგორცაც უნდა აქცევდეს ამ საკითხს. და მეორე, თავად რას აკეთებენ და რა ნაბიჯებს დგამენ, რომ რეალურად ამ ბავშვებმა მიიღონ ის, რასაც ითხოვენ, რომ მიიღონ წამალი. თან ჩვენ მოვისმინეთ არაერთი ადამიანის მოსაზრება, კომპეტენტური ადამიანის მოსაზრება, ჯანდაცვის წარმომადგენლების მოსაზრება, რომ არსებობს წამალი, რომელიც უნდა შემოიტანონ და არსებობს საქართველოში დარეგისტრირებული წამალიც, რომელსაც ასევე არ აძლევენ ამ ბავშვებს და უარს ეუბნებიან. ეს ამბავი არის ის, რომ თვითონ სახელმწიფო სიცოცხლის უფლებას ართმევს ამ ბავშვებს. როგორ წარედაც არ უნდა ჟღერდეს, ბავშვებს და მათ მშობლებს დღეს უწევთ ბრძოლა გადარჩენისთვის. ისინი ითხოვენ წამალს, ისინი არ ითხოვენ ფუფუნების საგნებს. ესეთია რეალობა და ესეთი 1 ივნისი გვაქვს დღეს საქართველოში. ასევე სხვა ერთი რომ ჯანდაცვის მიმართულებით სრული კოლაფსია და ჩავარდნილობა, მაგრამ იგივე მდგომარეობა გვაქვს განათლების მიმართულებით. ხო, მაგალითად, რა ხდება სკოლებში? რა ხდება დანგრეულ დაკეტილ თითქოს იმ სკოლებში, სადაც რემონტს აკეთებენ? რამდენიმე ტენდერს აცხადებენ, 4, 5, 7, ზოგჯერ 8 წელი ვერ ასრულებენ სკოლებს, მაშინ, როდესაც ძალიან კარგად ვხედავთ, როგორ წარმატებით ძალიან დიდ პროექტებს დეველოპერები ამთავრებენ 2, მაქსიმუმ 2.5 წელიწადში, მაგრამ 3 და 4 სართულიანი სკოლების აშენება ამ ქვეყანაში არის პრობლემა. და ეუბნებიან ბავშვებს, რომ ჩვენ ფორმას შეგიკერავთო, მაშინ, როდესაც ზოგ ბავშვს სკოლა არ აქვს, ათასობით ასეთი ბავშვი ყავს და უამრავი ისეთი ადგილია დარჩენილი, სადაც დღეს სკოლები არ ფუნქციონირებს. მე ესე უყურებ, რომ ქართული ოცნება დასცინის საკუთარ მოქალაქეებს, დასცინის მშობლებს, დასცინის შვილებს და სამწუხაროდ ამას აკეთებენ, იმიტომ რომ ალბათ საზოგადოების მხრიდან არ არის საკმარისი რეაქცია, რის შემთხვევაშიც ამას ვერ გაბედავდნენ და მე მინდა რომ ეს რაღაცნაირად შეიცვალოს, ეს მარტო ჩემი სურვილი კი არ არის, ეს არის აუცილებლობა და საჭიროება, რომ ჩვენ თუ გვინდა უკეთესობა, ჩვენ არ შეიძლება ამ უსამართლობას შევეგუოთ და არ შეიძლება დავუღუნოთ თავი და ვთქვათ, რომ ხო, არა უშავს ესეც უნდა იყოს. არა, ჩვენ გვყავს დღეს მდიდარი ხელისუფლება, მაგრამ ღარიბი მოქალაქეები. ჩვენ გვყავს პარლამენტის წევრები, მინისტრები, მინისტრის მოადგილეები, რომელსაც ათასობით ლარი მოიმატეს ხელფასი, მაგრამ ვხედავთ, რომ 20 ლარი მოუმატეს პენსიონერებს. არ არის დახმარება ბავშვებისთვის, არაფერი არ კეთდება მრავალშვილიანი და მარტოხელამშობლებისთვის. სახელმწიფო მათთვის მხოლოდ სტატუსი გაიმეტა. ხო, დაარეგისტრირებენ, რომ მაგალითად ვიღაც არის მარტოხელამშობელი, მაგრამ ამის იქით რამხელა ჯაფა, შრომა და საერთოდ რა ბრძოლა უწევს მარტოხელამშობელს, რომ ელემენტარული საჭიროებებით დააკმაყოფილოს საკუთარი შვილი, ამაზე არავინ არ ფიქრობს. ქართულ ოცნებას სულ არ აინტერესებს, რომ თითოეული ასეთი მშობლის უკან მინიმუმ 1 ბავშვი დგას და ისიც კი ვერ შეძლო ქართულმა ოცნებამ, ეხლა ძალიან მარტივი მოსაგვარებელია ეგ, რომ გახანგრძლივებული ქონდეთ მარტოხელა და მრავალშვილიან მშობლებს უფასო. ძალიან მარტივი მოსაგვარებელია ეგ, მაგრამ ეგეც ვერ გააკეთეს. ანუ რეალურად ნება იმისა, რომ რა ქონდეთ გახანგრძლივებული? გახანგრძლივებული საჯარო სკოლებში, ეგეც ხო ფასიანია ეხლა. და დავშვით მარტოხელამშობლისთვის ის რომ უფასო იყოს გახანგრძლივებული ძალიან დიდ რაღაცას ნიშნავს, იმიტომ რომ თვითონ სახელიც გვეუბნება მარტოხელამშობელი ნიშნავს იმას, რომ მას არავინ არ ყავს დამხმარე. თუ შვილი არის მცირეწლოვანი და დავშვათ პირველ საათზე ასრულებს სკოლას, ხო? ვერ იმუშავებს მშობელი, იმიტომ რომ მინიმუმ მან უნდა გამოიყვანოს სკოლიდან ბავშვი. თუ მას ექნება საშუალება, რომ გახანგრძლივებულში დარჩეს ბავშვი, შესაძლოა უკვე მშობელმა მუშაობა შეძლოს. არის ჩვენს ქვეყანაში სიღარიბე. წარმოუდგენელი სტატისტიკა არის 22,000-მა ბავშვმა შეწყვიტა სწავლა. ეს არის კატასტროფა. ეს ნიშნავს იმას, რომ ემიგრაციაში ადრე თუ მხოლოდ მშობლები მიდიოდნენ, ეს ნიშნავს იმას, რომ ეხლა უკვე ოჯახები მიდიან, ბავშვებიც მიყავთ, იცლება ქართველებისგან იცლება ეს ჩვენი ქვეყანა და
აი ესეთი რეალობა დგას დღეს საქართველოში და 1 ივნისი ზუსტად აი ესეთი 1 ივნისი გვაქვს ძალიან მძიმე. ვისურვებდი რომ ეს მალე შეიცვალოს. კი ბატონო, აი სოციალური გამოწვევები მათ შორის თუნდაც არ ვიცი, პროდუქტების ფასის კუთხითაც ასევე ალბათ ცალკე პრობლემაა, მათ შორის მრავალშვილიანი თუ მცირეწლოვანი თუ ჩვილი ბავშვის მშობლებისთვის, იმიტომ რომ რაღაც კარგად ცნობილია რა ღირს თუნდაც მინიმუმ ჩვილი ბავშვი რო გამოყვებო, ან ისეთი ჯანსაღი საკვები შეუძინო შვილს, რომ რაღაცა ჯანმრთელად აღზარდო, ხო? აი აქ ეხა საკვები ახსენეთ თქვენ და ჩვენ გვყავს ბავშვები, რომლებიც სრულიად მშივრები არიან, მაგრამ პარალელურად ჩვენ სკოლებში არ არის კვება ბავშვებისთვის და ეს არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ არის ოჯახები, რომლებიც სათანადოდ შვილებს ვერ კვებავს და თუ უზრუნველყოფილი იქნებოდა, რომ ერთი სრულფასოვანი კვება ბავშვს სკოლაში მიეღო, ეს იქნებოდა ძალიან დიდი ამბავი, მაგრამ ამასაც ვერ მოაბა ქართულმა ოცნებამ თავი. გარდა იმისა, რომ კვება არის ის აუცილებელი რაღაც, რაც უნდა მიიღოს ადამიანმა, ხო, უნდა კონდეს სრულფასოვანი კვება, ეს ზეგავლენას ახდენს ბავშვების განვითარებაზე, მათ შორის გონებრივ განვითარებაზე და სამწუხაროდ აი მაგალითად PISA-ს კვლევებში პირდაპირ უკვე ჩანს, მე რამდენი ქვეყანა, ჩვენი ქვეყანა 91 ქვეყნიდან მათემატიკაში ვართ მე-60 ადგილზე, საბუნებისმეტყველოს საგნებში ვართ 66 ადგილზე, წაკითხulis გააზრებაზე ვართ 77 ადგილზე. კატასტროფული მაჩვენებელია. ეს ნიშნავს იმას, რომ მომავალში ჩვენს ქვეყანას კიდევ უფრო გაუჭირდება. პირდაპირ ბმაშია არასრულფასოვანი კვება შემდეგ უკვე განვითარებასთან და ამის შედეგებს ჩვენ უკვე ვიმკით. ამის შედეგები არის, რომ აი კვლევები უკვე გვეუბნება, რომ ეს უკვე ჩანს. ხო, აი გარდა ამისა კიდევ და ამ დროს რო პრიორიტეტი არის მაგალითად იგივე სკოლებში ბავშვების უფასო კვების კონტექსტში ვამბობ, რაღაც ერთნაირი ფორმები ეცვათ თურმე იმ ფონზე, როდესაც არ ვიცი. მე ვამბობ, რომ გარიხო ამ ერთნაირი ფორმიანი ბავშვიდან ვინ შეიძლება იყოს მშიერი და ვინ რაღაცა ვის კონდეს საკვების სამწუხაროდ ქართული ოცნების ხელისუფლებას, ივანიშვილის ოცნებას საერთოდ არ აინტერესებს ბავშვები და მათი მდგომარეობა. მართლა წარმოუდგენელია ჩვენ საუბრობდეთ იმაზე თუ როგორი ფორმები ეცმევათ ბავშვებს, როდესაც აი მაგალითად მეჯვრისხევის სკოლა, კასპის სკოლა, ხაშურის მეოთხე სკოლა, უბრალოდ სკოლა ვერ დასრულდა. 2 წლის წინ ვიყავი ჩასული, ზუსტად აი ხაშურის სკოლის ამბები მაინტერესებდა, იმიტომ რომ მოგმართეს ადგილობრივებმა ჩივილით, რომ აი რამდენიმე წელია მარტო საძირკველია ჩასმული, ჩავედი რომ მენახა, ასე იყო. ზუსტად 2 წლის თავზე, აი ხა ცოტა ხნის წინ ვიყავი კიდევ უშუალოდ ამ სკოლის სანახავად, აბსოლუტურად იგივე მდგომარეობაა და არადა ჩატარებულია 3 თუ 4 ტენდერი. ფული გაფლანგულია, თანხები გაიფლანგა, მოქალაქეების თანხები იფლანგება, მაგრამ კიდე ერთი უბედურება ჭირს ამ ქვეყანას, ვიღაცა აშავებს, მაგრამ ის პასუხს არ აგებს. შესაბამისად, სხვას ეხსნება ხელი, რომ მანაც დააშავოს. არავინ კონკრეტულ დანაშაულებებზე პასუხს არ აგებს. ჩვენ კი ვნახეთ თითქოს კორუფციის ბრალდებით დაჭერილი ძალიან ბევრი მაღალჩინოსანი, მაგრამ იქაც ბევრი კითხვის ნიშანია და იქაც გვიჩნდება ხშირად ეჭვი, რომ ეს ხო არ არის პირადი ანგარიშწორება. ეს მართლა კორუფციასთან ბრძოლაა თუ უბრალოდ ივანიშვილს დაუპირისპირდნენ და ინტერესები გადაიკვეთა და ამის გამო დააპატიმრეს ეს ხალხი, ხო? რეალურად ჩვენ ხედავთ, რომ განუკითხაობაა, თანხები იხარჯება, პასუხს არავინ არ აგებს და შესაბამისად მივდივართ იქამდე, რაც ხდება ზოგადად ჩვენს ქვეყანაში, ბევრი მიმართულებით, არა მარტო სოციალური პრობლემების მიმართულებით, არამედ აი მაგალითად პოლიცია რო ავიღოთ, ეხა პოლიციის დღეს გქონდა გუშინ. მაგ მიმართულებითაც ვხედავთ, რომ აი ეს დაუსჯელობის სინდრომი, პირდაპირ ჯაჭვური რეაქცია იმასთან დაკავშირებით, რომ ხო, ვიღაცა ერთს რომ დააშავოს, მერე სხვა ფიქრობს, რომ მასაც შეუძლია დააშავოს და მასაც შერჩება და აი რაც ვნახეთ ეხა გორის კადრები ეს იყო ჩვეულებრივი სიმხეცე ეს არის ადამიანების ეს ისტორიაც რას გვაჩვენებს? საბოლოო ჯამში ისე დასრულდა, რომ ის დაზარალებული ნაცემი ადამიანი, რომელიც ბევრმა თქვა და ვეთანხმები, რომ მართლა იღბლიანი აღმოჩნდა, რომ გადაიღეს ეს კადრები და დღეს დაზარალებულს ვეძახით და არა ბრალდებულს, იმიტომ რომ დაიჭირეს და ციხეში ჩასვეს იმავე დღესვე, რაღაცნაირად თავად ცდილობს აი ეს ყველაფერი პოლიტიკისგან დისტანცირება მოახდინოს იმ საზარელი ისტორიის, ხო, რომელიც საკუთარ თავს შეემთხვა და ხან მამიდა და ხან ძმა და ხან არ ვიცი მეზობელი საუბრობდა მის ნაცვლად და შემდეგ უკვე თვითონაც თქვა, რომ
რაღაცნაირად ნუ გამოიყენებთ მოკლედ ჩემ ამბავს პოლიტიკის აქაც ჩანს როგორც ჩანს აქაც ზემოქმედების კვალი, ну რა ვიცი, ძალიან აშკარადაც ალსაყა. ჯერ ერთი რომ დავიწყოთ იქიდან რა მოხდა, რა კადრებიც ჩვენ ნახეთ. ეს არის სისტემური დანაშაული, სისტემის პრობლემა. ნებისმიერ ნორმალურ ქვეყანაში მინიმუმ დაწყებული მინისტრიდან დამთავრებული გორის პოლიციის უფროსით უნდა დაეტოვებინათ თანამდებობა, ხო? რაღაცნაირად უნდა აიღოთ თავის თავზე ის, რაც მათ სისტემაში ხდებოდა და გადამდგარიყდნენ, იმიტომ რომ ძალიან ნათელია, რომ მათ ვერ შეძლეს გამკლავება იმ ვალდებულებასთან და პასუხისმგებლობასთან, რაც იყო მათი ვალდებულება, რომ ნორმალური მდგომარეობა იყოს პოლიციაში. ეს ვერ ვნახეთ, იმიტომ რომ რაც წეღანაც ვთქვი, ამ ქვეყანაში არავინ არაფერზე პასუხს არ აგებს და შესაბამისად ვიმკით მე უკვე იმას, რასაც ვიმკით და რასაც ყველა ვხედავთ. იღბლიანები აღმოჩნდნენ, დიახ და მადლობა ორივე ჟურნალისტს, ვინც ეს გადაიღო. იმიტომ რომ არ გადაიღოთ ეს ბიჭები დღეს იქნებოდნენ საპატიმროში და უბრალოდ ვერავინ ვერ გაიგებდა რა ხდებოდა და მე მიჩნდება ეჭვი და ალბათ არა მარტო მე საზოგადოების ძალიან დიდ ნაწილს რომ ზოგადად ეს რაღაცეები ხდება უბრალოდ სამწუხაროდ ყველაფერს ვერ ვიღებთ და ვერ ვხედავთ. შესაბამისად ხო ეს არის ძალიან კაფიო ალბათ მე ვიტყოდი რომ ეს არის განგაშის ასატეხი ამბავი, რომ ეს არ შეიძლება შერჩეს ზოგადად სისტემას და არ შეიძლება ამ ფორმით დარჩეს იგივე მინისტრი იქნება თუ გორის პოლიციის ხელმძღვანელობა იგივე პოზიციაზე. იმიტომ რომ განმეორდება. ანუ ეს იქნება გარდაუვალი სამწუხაროდ.